ბრალდებებისა და კრიტიკის სამიზნე ხდება სუსი უცხების დღევანდელმა განცხადებამ შიდა პოლიტიკური მღელვარება გაამძაფრა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონპროექტის გარშემო დაწყებული საპროტესტო გამოსვლების დროს პროვოკაციებს და ძალადობრივ ქმედებებს ელოდება. უწყება უკრაინაში მებრძოლი ქართველების ჩართულობით უცხოეთიდან დაფინანსებულ დანაშაულებრივ გეგმაზე საუბრობს. სამართალდამცავებისთვის პროვოკაციების მოწყობა, იერიში სპეცრაზმზე ძალადობრივი ქმედებების პროვოცირება, სახელმწიფო უწყებების ბლოკირება, სატრანსპორტო კვანძების პარალიზება. სუსი ყველამ გეგმის მიზნად ეგრეთ წოდებული მაიდნის მოვლენების განმეორებას აცხადებს და ქაოსის გამოსაწვევა და პროვოცირებისთვის გასროლის ალბათობასაც უშვებს. უსაფრთხოების სამსახურის განცხადების პარალელურად დილიდან ვრცელდება ფარული აუდიო ჩანაწერები. მასალებში, რომელთა ავთენტურობა დადგენილი არ არის, აქციების ცალკეული ორგანიზატორები და პოლიტიკური აქტორები პროტესტის გამწვავების გზებსა და გეგმებზე საუბრობენ. რეაქციები მწვავეა, ოპოზიცია სუს გადატრიალების მზადების ფაქტებზე დაწყებულ და დაუსრულებელ საქმეებს ახსენებს და შესაძლო დანაშაულებრივი გეგმის მტკიცებულებებს ითხოვს. სცენარში, რომელზეც სუსი საუბრობს, კარგი არაფერი იკითხება. უწყება იუწყება, რომ ძალადობრივი სქემის ამოცანა, მაიდანიზაცია და ქვეყანაში 90-იანი წლების სამოქალაქო დაპირისპირების მსგავსი მოვლენების პროვოცირება. საბოლოო მიზნის, ეგრეთ წოდებული ფერადი რევოლუციისთვის. თუმცა გზა ერთი კანონპროექტიდან ძალადობრივ რევოლუციამდე სუსის ინფორმაციით რამდენიმე მოქმედებაზე გადის. კერძოდ, უწყება წერს, რომ კონკრეტული პირები აქტიურად განიხილავენ საჭიროების შემთხვევაში სპეციალური დანიშნულების რაზმზე იერიშის მიტანის გეგმებს, რასაც მოხდება სიტუაციის სრული დაძაბვა. სპეციალური დანიშნულების რაზმის და პოლიციის განეიტრალების მიზნით დანაშაულებრივი ქმედების ორგანიზატორები, ხშირ შემთხვევაში რეალური მიზეზების გამხელის გარეშე, საპროტესტო მუხტის მატარებელ ახალგაზრდებს ავალებენ პარლამენტის წინ, მიიტანონ ადვილად აალებადი ნივთიერებები, რაც შემდგომში გამოყენებული იქნება ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილების დამზადების მიზნით. აგრეთვე, სამართალდამცავებთან დაპირისპირებისთვის გამოსაყენებლად გაცემული აქვთ აქციაზე ქვების და რკინის ხელკეტების ფარულად მიტანის დავალება. ასეთი მოცემულობით სუსის ინფორმაციით სცენარი კანვასის და აკერმანის ტრენინგების ძირითად ხასს მიჰყვება. უწყება ამბობს, რომ პროცესებს ცალკეული ოპოზიციონერი პოლიტიკოსები და არასამთავრობო ორგანიზაციები მართავენ უცხოური დაფინანსების მეშვეობით. გეგმის სისრულეში მოყვანის მიზნით კი რადიკალურად განწყობილი ლიდერების სტრატეგიული ობიექტების გზების და სარკინიგზო მაგისტრალების ბლოკირებასაც განიხილავენ, რისთვისაც თანხა უცხოეთიდან, კვალის დაფარვის მიზნით მათ შორის ბიტკოინებით შემოდის. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური უწყება, რომ საბოლოოდ სამართალდამცველებთან ორგანიზებულ შეტაკებებს და პროვოკაციებს ერთი მიზანი აქვს. აღნიშნული დანაშაულებრივი ქმედების ხელშეწყობად და წარმატების მიღწევად მიიჩნევენ, რომ უნდა მოხდეს სამართალდამცავი ორგანოების თანამშრომელთა პროვოცირება. უფრო მეტიც, დაინტერესებული მხარის მხრიდან ერთი გასროლაც კი გამოიწვევს პანიკას, ჭყლეტას და შესაბამისად დემონსტრანტთა შორის მძიმედ დაშავებულ პირებსა და მსხვერპლს. აქციის ორგანიზატორებისთვის სასურველია საპროტესტო აქციებს მოჰყვეს ადამიანური მსხვერპლი. მათი აზრით, აღნიშნული სავალალო შედეგები გაზრდის საპროტესტო მუხტს და რადიკალიზმს. მსხვერპლი სუსის განცხადებაში პირველად ჟღერს, თუმცა პირველად არის მის პოლიტიკურ ველზე ან აქციის ორგანიზატორთა რიგებში. მაგალითად, დღეს ონლაინ გამოცემა 4G-ზე გამოქვეყნებულ ფარულ ჩანაწერებში რამდენიმე საინტერესო დეტალი იძებნება. ერთ-ერთ ჩანაწერში, რომელშიც გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერი ფიგურირებს და რომელიც მისივე თქმით ორი წლის წინანდელ საუბარს ასახავს, ისმის, რომ ახალგაზრდები სწავლაზე საუბრობენ, ოღონდ აგრესიის სწავლაზე. და აგრესია თუ და ვისწავლ. ეს სწორი გავატავე. არა, სწორი გავატავე. კი, არ ჩვენ მეტი ვინ გამოსულა ამდენი ათასი და ამდენჯე ქუჩაში და ხელებაზე რამდენიღაც სამიახია პროტესტ ხელებაზე უთავო. ხელებაწეული პარლამენტის ჭიშკართან 1 მაისს უკვე აღარ მდგარა აქციის მონაწილეთა ერთი ჯგუფი, რომელსაც სიტუაციის დაძაბვამდე რამდენიმე წუთით ადრე ზურა ჯაფარიძე თავად ესაუბრებოდა. ამასობაში კიდევ ერთ ჩანაწერში ნაციონალური მოძრაობის ყოფილი და ახლა უკვე გვარამეს ახალი პარტიის წევრები აღიარებენ იმას, როგორ ესხმოდნენ მიმდინარე პიკეტირებების დროს თავს პოლიციელებს ცალკეული მომიტინგეები, რომლებიც ბიჭო, იქ ცემდნენ პოლიციელებს, არ გახსოვს სინამდვილეში. ჩაი მაგ დღეს იმიტომ რომ 10 წუთი მექანიზმები არ ყოდა კომპლექსი ყოდა მართლა და იქამდე მოუშვით ხალხი და აღარ იმას შევე პარლამენტში ვერ გშევედით გახსოვს. თუმცა საჯაროდ პოლიტიკა ახლა მხოლოდ იმაზე საუბრობს, რომ სამართალდამცველები თავს მომიტინგეებს მოულოდნელად დაესხნენ. კიდევ უფრო მკვეთრი გზავნილები ისმის აქციის ორგანიზატორთა მორიგ ჩანაწერში, სადაც ნატა ფერაძე და ლაშა ფირცხალაიშვილი საუბრობენ სატრანსპორტო კვანძების ბლოკირებაზე და არა მხოლოდ. ბერის ბაღიდან ნაწილს შეუძლია ჩავიდეს სანაპიროზე გადაკეტოს, ნაწილს შეუძლია გმირთამოედანი და გადაკეტოს, ნაწილს მელიქიშვილი და ვაკე გადაკეტოს, რა. ეს დაკავებებიც არის პროცესის ნაწილი, რომელიც აუცილებელი არის ჩემი აზრით, რომ მოხდეს. ვიღაცა თვალს დაკარგავს, ვიღაცა ერთი წელი ჩადოდა აგერ ლაზარეციხეში, ვიღაცა დაიჭერენ და მოკლედ
ოკეი არის ეს ჩემთვის რა მე ვეცდები რომ ჩემი თავი პირადად არ დავაჭერო ამ ჩანაწერების ავთენტურობა ჯერ დადასტურებული არ არის თუმცა რთულ სცენარებზე და მათ შორის ფატალურ შედეგებზე საუბარი გაცილებით ადრე დაიწყო პოლიტიკურ წრეებში როცა მსხვერპლი ნაციონალური მოძრაობის ორმა სხვადასხვა წევრმა განსხვავებულ დროს თითქმის ერთსა და იმავე კონტექსში ახსენა პირველად აპრილის შუა რიცხვებში დევი ჭანკოტაძემ როდესაც პარლამენტის ტრიბუნიდან თქვა რომ ერთი ადამიანის რო დაიღუპოს ეს დამთავრდება ყოველ ძაათს უნდა დამთავრდება და თითქმის იგივე ცოტა ხნის წინ ერთ-ერთ ინტერვიუში უკვე ზურაბ ჭიაბერაშვილმა გაიმეორა რაიმე ტიპის ღმერთმა დაიფაროს ფატალური შემთხვევა და არავინ არ იცის რა სახეს მიიღებს ის მოვლენები ოპოზიციური პარტიები, რომლებიც ახლა საპროტესტო პროცესების სცენაზე იშვიათად სცენის მიღმა კულისებში კი ხშირად დგანან, ამ დეტალებზე ყურადღებას ნაკლებად ამახვილებენ და დღეს საკუთარ თუ პროტესტის ტალღის მხარდამჭერებს არწმუნებენ, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური უბრალოდ მმართველი პარტიის ნარატივს იმეორებს და ადამიანების შეშინებას ცდილობს. მე-12 წელიწადია ვისმენ სუსისგან ერთ-და იგივე შესულელეს. იმასაც კი ვერ მიხვდარა, რომ რევოლუცია, რომელსაც ახლა ასე ვთქვათ, ვამზადებთ, ქვია მიკროტალღოვანი რევოლუცია. ხოჭეთ მიკროტალღოვანი ღომელი რასაკეთებს ძალიან სწრაფად აცხელებს და ძალიან სწრაფად ადუღებს სუსის განცხადება არის თქვა პრევენციას გავს შეშინებულ ხელისუფლებას გავს და აი მსგავსი სულელური განცხადებების ნაცვლად აი ეს უკანონოდ რომ აშინებენ ძალადობენ ადამიანებზე ჯობია ეს საკითხები გამოიცნო ბიზნესი შუს ელანდება რევოლუცია და რადგან ელანდება რევოლუცია რევოლუციას ქმნიან ანუ ყველაფერს აკეთებს ის რომ მართლა რაღაც მოხდეს თორე ის აკადემიის ტრენინგები თუ რაღაც ვიდეოები რომ დიდებოდა ვიცი ის იყო უბრალო სასაცილოა აი უბრალოდ гранტი შეჭამეს თულად გაფლანგეს დონორების ფულის ცისულელეზე და ამის გასაგებო როგორც რევოლუცია არაადეკვატურია თუმცა ამ შეფასებებს მიღმა ბევრი შეკითხვა რჩება მაგალითად რატომ ცდილობდნენ გარესათვალთვალო კამერების დაზიანებას აქციის ცალკეული მონაწილეები რომლებსაც სახე ისედაც ნიღბებით აქვთ დაფარული და მათი ამოცნობა ისედაც შეუძლებელია სამაგიეროდ ტელეკამერების ობიექტივში ხვდება კადრი სადაც ასევე სახე დაფარული აქციის მონაწილე დიდი ზომის შურდულს იყენებს რომლითაც სავარაუდოდ რკინის ბურთულებს ისვრის მაშინ როცა აქციის მონაწილეთა დიდი ნაწილი მშვიდობიანად დგას რუსთაველის გამზირზე სუსის ინფორმაციით შედარებით მცირე აგრესიული ჯგუფები დავალებებს აქციების ორგანიზატორების განიღებენ. 1 მაისის აქციაზე კადრში პირველად გამოჩნდა სქელი, ნაქსოვი ნიღბები, რომლებიც ცრემლსადენ გაზს ნაკლებად იჭერს. აქ რთული გასარჩევია იღებს თუ არა ვინმე ბრძანებებს დისტანციურად, მაგრამ არსებობს კადრი, სადაც ერთ-ერთი ახალგაზრდული ორგანიზაციის ლიდერი ერთ-ერთ აქციაზე მსვლელობისას ისეთივე ყურსასმენს ატარებს, როგორცაც მაგალითად სამართალდამცველები იყენებენ. ყურსასმენი ერთია, თუმცა სუსი უწყება, რომ კონკრეტული ჯგუფები დირექტივებს ახლა არამხოლოდ თბილისიდან, არამედ ქვეყნის გარედანაც იღებენ. ნაწილში, სადაც უწყება პროცესების რადიკალიზაციაზე საუბრობს, იკითხება, რომ თანაშაულებრივ გეგმაში, მათ შორის სახელმწიფო უწყებების ბლოკირებისა და პარალიზების სქემების შედგენაში, აქტიურად მონაწილეობენ უკრაინაში მებრძოლი კონკრეტული ქართველები, რომლებსაც მჭიდრო კომუნიკაცია აქვთ საქართველოსში მყოფ თანამოაზრეებთან. რთული სათქმელია, ამ თანამოაზრეებში მოიაზრებს თუ არა სუსი, მაგალითად ნადიმ ხმალაძეს, რომელიც საქართველოში დაბრუნდა და აქციებზე ხშირად ჩანს. ხან უბრალოდ როგორც მსმენელი, სამართალდამცველებთან დაძაბულობისას კი ყოველთვის წინა ხაზზე. როგორც ირკვევა, ზუსტად ერთი კვირის წინ სამართალდამცველებმა თავისუფლების მოედანზე საკუთარ ავტომობილთან აიყვანეს და 48 საათი დაკავებული ხავდათ კიდევ ერთი უკრაინაში მებრძოლის, ვანო ნადირაძის შვილი, რასაც უკრაინიდან მუქარის შემცველი გზავნილები მოჰყვა. ყველა ზონდერი, რომელიც ხელი აწია და ბავშვს ცემნა, ყველა დაიჯება აუცილებლად. ხარება შენ კი ვანო რას დაკვირდა აუცილებლად შეგისრულებს. მუქარა პოლიციელების მისამართით, ისევ სუსის ინფორმაციით, ისევ სცენარის ნაწილია, რომლის მიზანსაც ხელისუფლების სადავეების ძალადობრივი გზით ხელში ჩაგდება წარმოადგენს, რაშიც მართულ გუნდს ეჭვი არ ეპარება. ეს არის სცენარი აი რადიკალების, რომ რამენაირად კიდევ უფრო მეტად დაძაბონ სიტუაცია. იქნება შევარდნები სავარაუდოდ სახელმწიფო უწყებებში. სავარაუდოდ იქნება გარკვეული ტიპების კიდევ უფრო მეტად ბულინგი, ცემატყება. რატომ? იმიტომ რომ მათი ინტერესია რომ აქ სისხლი დაიღვაროს აი ამ უსამშობლოების და ამაზე გაფრთხილებ წინასწარ. კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ ახალგაზრდებო რომ ნუ გამოაყენებინებ თავს ამ უსამშობლოებს. ჩვენ ვატყობთ რომ ზუსტად მიყვებიან იმ სცენარს რომელიც განხორციელდა მათ შორის სხვა ქვეყნებში და ეს პარალელები უკრაინასთან ძალიან ცხადი არის. ამიტომ მნიშვნელოვანი არის რომ ყველა დაფიქრდეს რომ ამ ყველაფრის უკან სინამდვილეში დგას ისევ ნაციონალური მოძრაობა მისი მფარველებით და დამფინანსებლებით ქვეყნის გარედან ის ორგანიზაცია რომელსაც სურს ქვეყნის არევა და ეს არევა არის მისი მიზანი საბოლოო ჯამში არის ხელისუფლების არადემოკრატიული გზით ხელში
ჩაგდება და ამ ქვეყნის ომში გადაგდება. ეს არის თავარი ამოცანა, რომელიც ამძალებს ამოძრავებს. საბოლოოდ ომი ქვეყანაში, რომლის დედაქალაქიდანაც 30 კილომეტრში საოკუპაციო ძალები დგანან, ბევრისთვის რეალური საფრთხეა. ბევრისთვის დაუჯერებელი სცენარი. ისევე როგორც სუსის განცხადება, რომლისაც ხელისუფლებას კი შეერა, მაგრამ ოპოზიციას არა. თუმცა მაშინ, როცა აქციაზე სადავო კანონ პროექტის მოწინააღმდეგეთა დიდი ნაწილი მშვიდად დგას, პარალელურ რეჟიმში კი მცირე ჯგუფების პარლამენტის შენობაზე კარგად ორგანიზებული იერიში მიაქვთ, ალბათ ლეგიტიმურად ჩნდება შეკითხვა, რატომ? განსაკუთრებით კარს მომდგარი არჩევნების პირობებში. დარჩენილ თვეში სადავო კანონ პროექტის კანონად ქცევის შემთხვევაშიც სრულად შესაძლოა ვერც კანონის მოქმედებაში მოყვანა მოხერხდეს და ვერც რეესტრის შექმნა. ამასობაში არსებობს მარტივი გზა. კანონი შესაძლოა ერთ დღეში გააუქმო. ოღონდ ამისთვის ამომრჩევლის უმრავლესობა უნდა გენდოს მხარი დაგიჭიროს და არჩევნებში გაიმარჯო. თუმცა როგორც ჩანს, ალბათ უმრავლესობის მხარდაჭერასა და არჩევნებში გამარჯვების ალბათობაშია საქმე.